გაიმარტივე ცხოვრება, ასე ქვია პირობითად იმ ბარათს, რომლითაც სარგებლობა, ავტორიზებული, უმაღლესი სასწავლებლის, სტუდენტებს, პრეზიდენტის ინიციატივით 2012 წლის ივლისიდან შეუძლიათ. თუმცა დედაქალაქთან შედარებით საქართველოს ხვადასხვა ქალაქების სტუდენტები არათანაბარ პირობებში იმყოფებიან. ახერხებენ თუ არა ბარათით გათვალისწინებული ფასდაკლებებით სარგებლობას ქუთაისელი სტუდენტები და რამდენად გაუმარტივდათ მათ ცხოვრება. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი ქუთაისიდან. პიროვნული იდენტიფიკაციის ბარათი, რომელიც საქართველოს გვაქვს, იმას ეწერება სიტყვა სტუდენტი და როგორც კი დაეწერება სიტყვა სტუდენტი, ამას მოყვება თავის მაგიური შედეგები. სტუდენტი თეისა მურჩაძე იმ რეალურ შედეგებზე ამახვილებს ყურადღებას, რომლიდანაც ირკვევა, რომ სტუდენტური ბარათით გათვალისწინებული შეღავათებით სარგებლობასის ქუთაისში ვერ ახერხებს. რა მოლოდინი უფრო მეტი იყო და შედეგად უფრო მცირესია დაიდო იმ ფასდაკლების საშუალებების, რომლებიც ჩვენ მოგვეცა სტუდენტებს, განსაკუთრებით კი ჩვენ ქალაქში, დედაქალაქისგან განსხვავებით არ არის არც ტრაფიკების ობიექტებზე და არც სატრანსპორტო საშუალებებზე ფასდაკლება. სტუდენტ კარტ G-ზე განთავსებული ინფორმაციის თანახმად, ბარათის მეშვეობით სტუდენტებს შეუძლიათ ისარგებლონ სხვადასხვა სახის ფასდაკლებით, როგორც სახელმწიფო სტრუქტურებში, ასევე კერძო კომპანიებში. შეღავათები გათვალისწინებულია ტრადიციულად სტუდენტებისთვის ყველაზე მეტად საჭირო სფეროში, ტრანსპორტით მგზავრობისას, თუმცა იმის გამო, რომ ქუთაისის ავტობუსებში არ არსებობს საკასო აპარატები, ხოლო მეტრო იქ საერთოდ არ არის, ამ შეღავათებით სარგებლობა სტუდენტების სურვილის მიუხედავად ვერ ახერხებენ. ყველაზე საინტერესო იყო და არა მარტო ჩემს, ალბათ ქვიანა სტუდენტებისთვის ტრანსპორტი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, ეს სტუდენტებისთვის არის ახილევსის ქუსლი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, ბევრი სტუდენტი, რომელიც ვერ დადის სასწავლებელში, მხოლოდ იმ პრობლემის გამო, რომ არ აქვს ელემენტარულად გზის ფული. ზანდაგოტიაშვილი იმ შემთხვევას იხსენებს, როდესაც მან ერთ-ერთ ობიექტში ბარათის გამოყენება სცადა. სუპერმარკეტ აქსელს პოპუში ქუთაისში ეს გვაქვს და სამწუხაროდ ვერ ვისარგებლე და სიმართლე გითხრათ, ძალიან დამწყდა გული, იმიტომ რომ ბატონო პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ნემდილა თითქმის ყველა კომპანია შემოვეთდება ამ პროგრამას, მაგრამ სამწუხაროდ ვერ დავინახე ეს. გაიმარტივე ცხოვრება, ეს სტუდენტური ბარათების მთავარი სლოგანია, თუმცა მათი მიღების შემდეგ სტუდენტებს ქუთაისში იგივე ხარჯების გაწევა უხდებათ, როგორც მანამდე.